chemical I keep on cheering. Woo! Well, I train down the shock sheer. Ასე აღწერს ჯგუფი რევანში ქუთაისში არსებულ ვითარებას. ჯგუფის სოლისტი გიორგი გურეშიძე განმარტავს, თუ რამ განაპირობა სოციალურ თემაზე სიმღერის შექმნა. ხალხმა ეს ყველაფერი სწორად ჩემი აზრით იმიტომ მიიღო, რომ აღდათ, რასაც ასე ვთქვათ, ამ სიმღერაში არის ასახული პრობლემები, რეალურად არის ქალაქი ამ საფრთხის წინაშე და ამ პრობლემების წინაშე. თორე სხვანაირად არ შეიძლებოდა ეს სიმღერა ხალხს გაიგო სწორად. Chemi kalaki, bitom da lamazi, gada khrili kuchebi da naguit savse kamazi Da mainz last khrian, anra savsebe, ara darom mitkho, kalak salamazebe Georgi Gureshidze atskhadebs rom kalakis tvitmartveloba ar utsqobs khels akhalgazrdebs da aseve arzrunas kalakshi infrastrukturis mozesrigebaze Tundats is elementaruli gartoba iqos, tundats konsertebi iqos, kho sheileba ro akha ragats sasavli konsertebi vechavatarot qovel dghe, magra qirashi ertkhel an orjer უნდა ჩატარდეს ქალაქში რაღაც ისეთი ღონისება. ეს არის ქალაქის განვითარებას ეხმარება და პირველ რიგში იმ ახალგაზრდებს დაეხმარება, რომლებიც ცდილობენ გაერთონ, მაგრამ ვერანაირად ვერ ერთობიან. არც კლუბი არის ქალაქში. პირველ რიგში მას მოუწოდებდი მე ის თანამშრომლებს და ყველა იმ ვინც ეხება საერთოდ ქუთაისის ასე ვთქვათ განვითარებაში წვლილი, რაც შეიძლება ამას მიაქციონ დიდი ყურადღება, რადგან დღესდღეობით ახალგაზრდები ვართ ჩვენ და ახალგაზრდების ასე ვთქვათ ახალგაზრდებზე დგას ეს ქალაქი. ინფრასტრუქტურა არ არის განვითარებული იმ ხრივ, რომ როდესაც ის გააკეთებენ, არ არსებობს ესეთი რაღაცა, რომ პატარხან გააჩერ. მივლი ან ეგრევე და ხან წყალი გაყავთ, აი დაუშვათ გზა დააგენ ახლა აღმაშენებელზე, ახალი დაგებული გზა იყო და რამოდენიმე თვეში გააჭერეს ისევ, ჩაალაგეს მილები, დატოვენ აი ისე, შემდეგ მეორე პირი გადაუსვი ჩვეულებრივ ტრასად დააგენ და ისევ ამოთხარენ ეს ჩაგებული მილები. მსგავსი ტიპის შემთხვევები ფიქსირდება თითქმის ყველგან. ქუთაისში წლები ახალგაზრდების გარკვეული ნაწილი სკეიტპარკის მოწყობას ითხოვს, მათ შორის არის ნინი ხელაძე. მე 5 წელია ვითხოვთ, რომ გქონდეს ჩვენი საკატაო მოედანი, ეგრეთ წოდებული სკეიტპარკი. ჩვენ ვართ როლერები, სკეიტერები, ველობაიკერები და პარკურისტები, ვართ ძალიან ბევრი და ამიტომ ქუჩებში კატაობა არის ძალიან სახიფათო. ქვეითების მხრიდანაც და ავტომობილის მძღოლების მხრიდანაც. ამიტომაც საჭირო არის აუცილებლად იყოს საკატაო მოედანი, სადაც შეძლებთ ჩავატაროთ ახალი ღონისძიებები. იყოს უფრო სანახაობრივი და ქალაქი უფრო ცოცხალი იყოს. ჩვენ განცხადება შევიტანეთ მერიაში, 5 წელია ეს განცხადებებს დავდივართ. ეს აიღო კულტურის სამსახურმა, თუმცა შემდეგ 2016 წელს გადაიტანა საბინაო სამსახურმა. 2017 წელს დაგვირდნენ, რომ თანხა სპეციალურად ჩვენთვის იქნებოდა გამოყოფილი. გამოგვიყვეს 2017 წლის ბიუჯეტში 50,000, თუმცა ერთი კვირის წინ რომ მივედი, გვითხრეს, რომ ეს თანხა აღარ არის. სკეიტპარკის მოწყობასთან დაკავშირებით ქუთაისის მერიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ეკატერინე მამისეიშვილი განმარტავს, რომ პარკის მოწყობა იგეგმება, თუმცა ზუსტი ვადები ისევ უცნობია. ის ინფორმაცია, რომ ქუთაისში ვთქვათ, რომ გადაჭრით არ მოეწყობა სკეიტპარკი, არის ტყუილი. სავარაუდოდ სკეიტპარკის მოწყობა იგეგმება, თუმცა ამ ეტაპზე მიმდინარეობს ადგილის შერჩევა. ორ ადგილზეა საუბარი და საბოლოო შეჯერები იქნება. კონკრეტული ვადები არ არის, ხო? არა, კონკრეტული რადიო ძველი ქალაქი დაინტერესდა, რას ხედავენ ქუთაისელი ახალგაზრდები მთავარ პრობლემად ქალაქში. არც არაფერი არ არის გასართობი, მარტო დასალევი თუ იქნება და თუ ფული გექნება, რომ ჭამოდო დალიო. მეტი გასართობი არაფერი არ არის ქუთაისში. ნამდვილად არაფერი, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, უნდა ქონდეს ჯიბეში ფული, რომ დახარჯო ისიც დასალევა, თუ მეტი არაფერი არ ხდება, მეტი რა უნდა გააკეთოს ქუთაისში, არც არაფერი არ არის. რა გითხრა, არც გასართობი ადგილი არ არის, დიდაც სიმართლე რომ გითხრა და სადაც არის იქაც მენტალიტეტის გამო უფრო არ შედიან, ვიდრე იმის გამო, რომ არ მოწონთ იქაურობა. სადაც მე კაცს ვერ ნახავ ქალაქში, რომ გამოხვიდე. მე პირადად ჩემთვის არანაირი ღონისძიება ხა არ ყოფილა. ინფორმაცია არ მიმიღია, რომ სულილი გამჩენოდეს, რომ მონაწილეობა მიიღო. ალბათ ამის მიზეზი ისევ ის არის, რომ თე დღის განმავლობაში უნივერსიტეტში არიან ძირითადად ახალგაზრდები და საღამოს ძლომე განიტვირთონ იმით, რომ დაждენ სახლში, უყურონ ფილმებს და ასე შემდეგ. ალბათ ინფორმირებულობაც ნაკლებია თავისთავად გასართობ ადგილებთან დაკავშირებით. მე პირადად ბევრი არ ვიცი. საღამოს რომ გამოვხვიდეთ ან სიგრძეში, მაგალითად საფულის დღეებში სტადიონზე ელემენტარული რომ ვითამაშოთ, ზოგჯერ განათება არ არის. ზოგ სტადიონ ზე ბევრი არ მაქვს მაგალითად დაბარაკი. საფარიც არ არის სტადიონის საკმარისი, რომ ითამაშო და მოახერხო გართობა ელემენტარული სტადიონიდან. კლუბზე და სხვა გართობის საშუალებაზე უკვე დაბარაკი საერთოდ.
ქუთაისელებს მერის ახალგაზრდობის განყოფილების უფროსი თამარ ნიკოლეიშვილი პასუხობს. წლების განმავლობაში ქუთაის მერის ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილებას აქვს სხვადასხვა პროექტები. ეს იქნება როგორც არაფორმალური განათლების ხელშეწყობის პროგრამები, ასევე იქნება არის ბანაკები, არის ახალგაზრდული ინიციატივები, არის სპორტულ გამანჯაზებული ღონისძიებები, რომელიც ცხოვრების ჩანსაღი წესის პოპულარიზაციას უწყობს ხელს, არის გასართობი ღონისძიებები, რომლებსაც ასევე ახალგაზრდები ითხოვენ და მოკლედ სხვადასხვა ღონისძიებები, რომლებიც უშუალოდ მოდის ძირითადად იდეები ახალგაზრდებიდან. ახლა გითხრათ, ახალგაზრდობის განყოფილების მიერ გასართობი ღონისძიებები კეთდება სხვადასხვა ხასიათის, მაგალითად წლის დასაწყისში იყო ახალგაზრდული კარნავალი, რომელში მონაწილეობის უფლებაც ჰქონდათ ახალგაზრდებს 16-დან ზემოთ 29 წლის ჩათვლით. როდესაც შემდეგ კარნავალის დღე დადგა, ანუ კარნავალის დღეს მოვიდა ძალიან დარეგისტრირებულზე ცოტა ახალგაზრდა. გაოცებას იწვევს ჩვენი მხრიდან ის ფაქტი, რომ ძალიან ცოტა ახალგაზრდა ინტერესდება ხოლმე. სანამ ქუთაისელ ახალგაზრდებს მათთვის სასურველ გასართობ პროგრამას ადგილობრივი თვითმართველობა შესთავაზებს, მანამ საკუთარ გართობაზე ზრუნვა ისევ თავად მოუწევთ. ან კიდევ გაითვალისწინებენ რჩევას, რომლის მიხედვით ჯგუფი რევანშის სოლისტი გიორგი გურეშიძე თანატოლებს მეტად გააქტიურებისკენ მოუწოდებს.